ეს ნახე რა გადაობა. აი. ჩემ. გუშინი ყუშამ დამირეკა ჩამოსლას აღიერებს. ამაგარი შეიძლება ახაურება. ხამ. ისე ახაც არიან. აა ჯوام მარის ვიღაც კაი დაკალი ჩამოყვა რა. ხო. თან ძა. ბიჭო, ძალიან განზობა რა, არაფერი არ ხდება. ბიჭო, იმ მარის ხო არ დაურეკოთ? ხო რა, მიწერე და უთხარი თავის დაკალი წამოიყვანოს. ჩაჩკაზე ჩავედით რა. აა, გაიასნებული, გაგემოგოთ ყველაფერი. რავი, მე მგონიტო. აა, და კაი, ოჩა? კაი. ბიჭო, ჩაიცხერი რა. კი, მიდი, დაიცხერ. ბიჭო, ხასა. მოდი. ნახე რა, კიოტა. მაიც, მაიც, მაიც ეს რა ხოა. აი, და რა. აი, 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 აი. ოქოს გახსოვს, ბანი. ასი ყურები. დაელაპარაკე. Okay, I'm going to go to the next one.